ასეთები უნდა ვიყოთ, ჩვენ არ გვჭირდება ნიღაბი და მეორე რასაც ვიტყვი, გვიყვარდეს და გვიყვარდეს უმიზეზოდ. უმიზეზოდ. არც მიზეზები არ გვჭირდება ერთმანეთის შესაყვანებლად. თუ არსებობს მიზეზი, რატომაც გიორგი, მე თქვენ მიყვარხართ, ესე იგი მე მიყვარს ის მიზეზი და არა უშუალოდ პიროვნება გიორგი. და თუ მე მიყვარს მიზეზი, ესე იგი მე მიყვარს მაგალითად რო თქვა, გიორგი მიყვარს, იმიტომ რომ კარგი ჟურნალისტი, ანუ მე კარგი ჟურნალისტი მიყვარს და არა გიორგი. ხო? ანუ თუ არსებობს მიზეზი, რატომაც ცუდი ჟურნალისტი როცა გავხდები, ეგრევე მე აღარ გიყვარს. ხვალ რომ შენ აღარ იყო კარგი ჟურნალისტი, აღარ უნდა მიყვარდე, ხვალ რომ შეცდომა დაუშვა, ხვალ რომ აღარ იყო ისეთი კარგი, როგორიც იყავი, აღარ აკეთებდი იმ საქმეს, რომელსაც აკეთებდი, რაღაცა შეცდომა დაუშვა, აღარ უნდა მიყვარდე? არა, ზუსტად ისე უნდა მიყვარდე. იმიტომ რომ ჩვენ მიზეზები გვიყვარს და არა პიროვნება. მოდი გვიყვარდეს უმიზეზოდ და მივიღოთ ერთმანეთი ისეთი, როგორიც ვართ. ქართველი ადამიანის შინაგანი სამყარო არის მოსიყვარული. და გვინდა თუ არ გვინდა ვერ გაურბივართ ამ სიყვარულს და ჩვენ მოსიყვარულეები ვართ. უბრალოდ თავარია ვიყოთ გულწრფელები ამ სიყვარულში. ვერ გავიქცევთ.